ყველას მადლობას მოგახსენებთ აქ მობრძანებისთვის. მინდა პირველ რიგში მოგილოცოთ დღევანდელი დღე, ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. მაგრამ ამავე დროს ეს არის ტკივილნარევიდგა დღე, ამ დღეს დაიღუპნენ ჩვენი ძმები და დები. 9 დღეს და მინდა ხათები მივაგოთ უთერი დოქუმენტი. 80 წლების ბოლოდან ქვეყანაში ვიბრძვით თავისუფლებისთვის და სამართლიანობისთვის. რამდენჯერმე თითქოს და მივახციეთ საწადელ მიზანს და ისევ ყველაფერი თავიდან დასაწყები გახდა. დღესაც ისევ თავიდან ვიწყებთ. იმედია ეს იქნება უკანასკნელი. აქ თუ არავის არ ეშინია, ამას პარაზიტს ყველას ვაკეთებ. ეს ზუსტად მისახავს დიდ იმედს, რომ ჩვენ აუცილებლად გავიმართ. ამ ბრძოლაში ფოთელებს უხელმძღვანელებს, როგორც ვიცი, ამ ქალაქს საყვარელი ადამიანი, ბატონი ფრიდონ კვარაცხელია, რომელიც პროფესია გახლა გააჩნია, რომ როგორც ჩანს იცის ყველა ფოთოლს გულში დაუწევს. მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ ბოლოს. 9 აპრილი ახსენა გოგლამ. უთიერი დუმილი მხოლოდ და პატივისცემა, პატივის მიგება თავჩაქინდვით არ ყოფნის, რა თქმა უნდა, ამ საქმეს ბოლომდე მისაყვანე, დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაც, თავისუფლებისთვის ბრძოლაც. სახელმწიფოს თავისუფლებისთვის ბრძოლა, მაგრამ ამისთვის აუცილებელია მოქალაქის თავისუფლება. ამუდმებული რხევებისა და დამარცხებების შემდეგ ქვეყანას ჭირდება ამოსულა. ამოსულა ამ შემთხვევაში გულისხმობს შინაგანში და სიმშვიდეს სტაბილურობას. ამსახურებულ კეთილდღეობას, შრომით მოპოვებულ კეთილდღეობასა და შესაძლებლობებს, სამართლიანობას, ზრუნვას, ყველმოქმედებას, პატრონობას ქვეყნისა, სამშობლოზე ზრუნვას, რათა სამშობლო გამოადგეს მერე როგორც მშობელი თავიანთ შვილებს. და ამ ყველაფრის გარანტი თავისი ბიოგრაფიით, თავისი წარსულით, თავისი საქმიანობით, ადამიანური ღირსებებით არის სწორედ ბიძინა ივანიშვილი და ამან გამოიწვია ალბათ ის, რომ ამ ისტორიულმა მომენტმა, ცვლილების მომენტმა მოითხოვა ასეთი ადამიანის დასიმბოლოება ცვლილების პროცესისათვის. ისეთ მდგომარეობაში ვართ ჩაყენებულები, რომ იძულებული გავხდი ესეთი ნაცვლი გადამეტება. მთავრობამ მოახერხა ის, რომ ჩემნაირი ადამიანი კაბინეტიდან გადაიყვანა და წაიყვანა პოლიტიკაში. როგორ ფიქრობთ, როგორ წაუძღოთ თქვენ ამ საქმეს და სამუშაო პროცესში გადადგმული ალბათ ამის გამოცდილებას ჯერ არ ამბობს, მაგრამ ნელა ვაჩვენებს. კოალიციის წარმომადგენელი პარტიებიდან იქნებიან და მე დანარჩენზე ვიმსჯელებ. ანუ კონკრეტულად ამ ეტაპზე ჯერ არაფერი არ არის, 2 დღის დანიშნული ვარ.